1 თორნიკე ბუკია, 5 უილიამ სოუზა, 9 ირაკლი თოდუა, 27 იტალო ბსილიო და 77 რონინიო. რაც შეეხება უკვე ლევან კობაიძის, დღე 27 მარტი მთლიანად ეძღვნება ქართულ ფუტზალს. ჯერჯერობით პირველი ორგანიზებული შეტევა და აი დღე 27 მარტი მთლიანად ეძღვნება ქართულ ფუტზალს. ჯერჯერობით პირველი ორგანიზებული შეტევა და აი დღე 27 მარტი მთლიანად ეძღვნება ქართულ ფუტზალს. ჯერჯერობით პირველი ორგანიზებული შეტევა და აი მუხლგოლიანი დაპირისპირება გველოდება, კიდევ ერთი დარტყმა და მეკარე საერთაშორისო უნივერსიტეტს, მაგრამ მანამდე აი ამ შეტევას მივადევნოთ თვალი, დარტყმა სოუზასი და აქაც ასლან მდგომარეობებს. სოუზას დაუგორა ბურთი, დაარტყა ჯორჯიანსის შესრულებით, მაგრამ რა მაგარი ამოსვლა პრესინგიდან, დარტყმაც ვიხილეთ და ხეჩიკაშვილი, მაგრამ მანამდე ეს შეტევა უნდა მოიგერიოს გუნდმა. ეს ბურთი რონინიო იქნება თუ არა სწრაფი შეტევა, ეს არის საინტერესო, კარიც წარიელია დარტყმა კარის მიმართულებით. ან ვერ მოახერხა. პასის დროა, საკუთარ თავზე აიღო თამაში, ჩაწოდება საჯარიმოში და აქ მიუახლოვდა ნელ-ნელა საჯარიმოს, დაარტყა და გადარჩა. და ანგარიში კარგად გაიხსნა, მიიღო ბურთი, მაგრამ კარისკენ ზურგით იყო და დაარტყა, მაინც მოახერხა დარტყმის განხორციელება და რონინიო ჩაწოდება საჯარიმოში, ხეჩიკაშვილმა ითამაშა ბურთზე. გრძელდება შეტევა. დაარტყა და აქაც გადარჩა, აქაც შეიწია ცენტრისკენ. წაბორძიგდა, ინარჩუნებს ბურთს რონინიო და ასლანი გამოსვლა. მხრივ შეტევებში მიმდინარეობს შეხვედრა და ასეც ვივარაუდეთ, რა ვარდნა გაუცუდდა აქ. ჩიმაკაძე წინ გაიგდო ბურთი, მაგრამ აქ კიდევ ერთი კარგი შანსი რაუხეში თამაში. ახლა ძირითადად სულ აქ შეიძლება კი ბატონო. ახლა ძირითადად სულ აქ შეიძლება კი ბატონო. ახლა ძირითადად სულ აქ შეიძლება კი ბატონო. გააჯანჯლა ეხლა ეს ეპიზოდი ხარატიშვილმა და დაჯარიმდა კიდეც საბოლოო მაშია ალი ასლანი, ამის თქმაც შეგვიძლია თამამად. რა მაგარი პასი გიორგაია დაარტყა ტყებალაძე რა ბურთს იგერიებს, გრძელდება შეტევა და ტყემის ფეხით მოგერიება თოდუას დროს ტურის საუკეთესო მომენტებში. აქ დაარტყა ასლანს ასე წაიქცა ჯვარაშვილი და იქნება ჯარიმა ხარატ. ეცნობას უშვებს რონინიო. სოუზა დაარტყა კარის მიმართულებით. ცდილობენ თავიდანვე აქტიურად. აქ რაუხეში თამაში, რაუხეში თამაში. სოუზას მხრიდან დაარტყა, ასლანი იგერიებს. ასლანი არის ორივე გუნდში საუკეთესო. სოუზა კვლავ და კვლავ ჩიმაკაძე მის წინააღმდეგ მარტივად დაუარა გვერდი და გათანა კვლავ და კვლავ ჩიმაკაძე მის წინააღმდეგ მარტივად დაუარა გვერდი და გათანა ჯვარაშვილი. კიდევ ერთი მოქმედება და წინ გადის. ჯვარაშვილი. კიდევ ერთი მოქმედება და წინ გადის. გაიგდო მარცხენა ფლანგზე, ჩააწოდა საჯარიმოში, გრძელდება შეტევა, ტყემალაძეს კიდევ ლოგიკური იყო რომ კავკასია მოუმატებდა, დარტყმა ტყემალაძე აქ ლოგიკური იყო რომ კავკასია მოუმატებდა, დარტყმა ტყემალაძე აქ ძალიან კარგად ჩაერთო თამაში ტყემალაძე კიდევ ერთი ძალიან კარგად ჩაერთო თამაში ტყემალაძე კიდევ ერთი კვლავ ჯვარაშვილი. 1-1-ზე დატოვეს მანქოშვილთან, რა მაგარი მოძრაობა ჯვარაშვილი ეფექტურად ცდილობდა კეკელია დაგვირგვინებას. ძალიან მაგარი მოძრაობა გაუკეთა აქ მანგოშვილი. გიორგაია, აქაც არ ფიქსირდება ჯარიმა, სოუზა დაბალი პასი, დარტყმა ამ შემთხვევაში რონინიოსა დუბლთან ორივე გუნდის მეკარეებს. რონინიო, სოუზა ერთი შეხებით დარტყმა და ძელმა გადაარჩინა. შეცდომა. ჩიმაკაძე. აკლდა და ბოლო წუთებში იძაბება კიდეც სიტუაცია. აქ რონინიო უხეშად თამაშობს. რონინიო თამაშობს ძალიან უხეშად და იღებს ყვითელ ბარდს, რომელსაც იმის მიუხედავად რომ გოლი არ გაუტანია, კარგი იყო დღეს. ჯარიმა. ჩიმაკაძე.